მოსაზრება ჩვენთა სტუმრობისთვის. ცოტა დრო გვაქვს სამწუხაროდ დარჩენილი, მაგრამ ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება. მესმის, რომ სხვა პარტიაზე საუბარი ყოველთვის მისაღები და სასიამოვნო შეიძლება არ იყოს, მაგრამ რადგან უსმენთ ოპოზიციის წარმომადგენლებს და მსჯელობისაგანი რამდენიმე დღე არის შესვლა, არ შესვლა კლავაც პარლამენტში, თქვენი ლეიბორისტული პარტიის მოსაზრება მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენც იმ რიგებში ხართ, ვინც მკაფიოდ თქვა, რომ ჩვენ ამ პარლამენტში არ შევალთ, თქვენ გაქვთ მანდატი, თქვენ პარტიას აქვს მანდატი. შუადღე მშვიდობის საგმადლოს მოწვევისათვის, კი, პარტიის ლიდერმა განაცხადა ცალსახად, რომ ჩვენ ამ გაყალბებულ არალეგიტიმურ პარლამენტში არ შევალთ. ეს განცხადება ცნობილია, რომელიც გააკეთა შალვა ნათელაშვილმა. ვაჟებ შაველას აქვს ლექსში ესეთი გამონათქვამი, რომ რაც უნდა ჭირი მომკერძო, ბილს არ შევეყრი ზავითა. არ უნდა შეეყარო, ბუნებრივია, ზავი არ უნდა დადო იმ ადამიანთან, ოლიგარქთან, რომელიც არის მზაკვარი, გადამგდები, ქორ ვაჭარი, სოლდაგარი და არ უნდა იქცე ვაჭურკანად. ბუნებრივია, არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გახდე იმ სისტემის ნაწილი, რომელიც არის დანაშაულებრივი, რომელიც ემუქრება ჩვენ ქვეყანას მრავალი უბედურებით და ეს უბედურება უკვე გვიდგას, უყურეთ როგორი ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალური კოლაფსია ქვეყანაში, აშიმშილებულია ქვეყანა, უყურეთ მარცხაჯულების თვალსაზრისით, სხვა თვალსაზრისით, რა კატასტროფული სიტუაცია ქვეყანაში შექმნილი და აქედან გამომდინარე. მეორე მხრიდან რომ შევხედოთ, ხომ არ შეიძლება საპარლამენტო ტრიბუნის გამოყენება იმისთვის, რომ წნეხი გავზარდოთ მართველ გუნდზე და მაგალითად, არ ვიცი, ჩვენ თუ ისტორიას გადავხედავთ, ვნახავთ, რომ იდეალისტები იმარჯვებდნენ ყოველთვის. პოზიტიურ ისტორიას ქმნიდნენ სწორედ ესეთი ადამიანები. არა მხოლოდ ზნეობრივ მორალურ პრინციპებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ისეთები უნდა ვიყოთ და პოლიტიკა ამაზე უნდა იყოს დაფუძნებული ამორალური საქციელით, ისეთი ხე, რომელიც კეთილ ნაყოფს არ გამოიღებს, მოიჭრება და დაიწრება. ბიბლიური ჭეშმარიტებაა ეს. ამიტომ სწორედ მორალური პრინციპებიდან, იდეალებიდან გამომდინარე და პრაგმატულადაც, როდესაც ესეთ მოწინააღმდეგესთან გაქვს საქმე, ასეთ შემთხვევაში იმარჯვებს მხოლოდ ის, ვინც იქნება პრინციპული, შეუვალი, ვინც თავის სიტყვის პატრონი იქნება, მას გაყვება ხალხი. ოპოზიციის ძალა რაში მდგომარეობს? ჩვენ ვერ გვექნება ვერასდროს იმდენი რესურსი, იმდენი ფული, რაც აქვს ივანიშვილს, რომელიც ფლობს ყველა ინსტიტუციას, როგორც საკუთარ, ასე ვთქვათ, საკუთარ შეპესეს. აქედან გამომდინარე, შენი ძალა არის მხოლოდ ხალხში. ამიტომ ხალხს უნდა გაუჩინო იმედი და ეს იმედი და განცდა გამარჯვებისა ჩდება იმ შემთხვევაში, თუ შენ ხარ თავგანწირული, თუ შენ ხარ უღალატო, თუ შენ ხარ პრინციპული, ასეთ შემთხვევაში გამოყოლა. გამოსავალი დღესაც არსებობს, თუ ოპოზიცია ვინ შევიდა, საკვირველი ღალატი ჩაიდინეს, პრაქტიკულად ივანიშვილი კუთხეში იყო მომწყვდეული, დღეები იყო დარჩენილი მის ჩამოსაშლელად, ჩვენ მივიღებდით ახალ არჩევნებს და ქართველი ხალხის ნება არის, რომ შეიცვალოს ეს ხელისუფლება და არა ის, რომ ივაჭრონ კომისიებში, ივაჭრონ კომიტეტების თავმჯდომარეებზე, მოადგილეებზე, თბილ სავარძლებზე და ასე და ასე შემდეგ. კი ბატონო, იმის მიუხედავად, გამოაჩინეს თავიანთი ვაჭრუკანული სული ბევრმა, მაგრამ მათ ჩარეცხავს ისტორიას. ჩვენ მათ თავი უნდა დავანებოთ, ბოიკოტი უნდა გაგრძელდეს, პრინციპული შეუვალი პოზიცია არ უნდა შეიცვალოს, გამოყვება ქართველი ხალხი და გამარჯვებას მიუღწევს. კი ბატონო, იმის მიუხედავად რა მოხდება და შევა თუ არა ნაციონალური მოძრაობა და ეს შეცვლის თუ არა კიდევ ერთხელ პოლიტიკურ სურათს, თქვენი პარტია არის მუდმივად მასპინძელი იმ მოლაპარაკებებისა, თქვათ არჩევნების ირგვლივ, პოლიტიკური კრიზისის ირგვლივ, ასე შემდეგ. რა მოხდება იმისგან დამოუკიდებლად, აპირებს თუ არა წინას არჩევნოდ ითანამშრომლოდ შესულ არ შესულ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან? ახლა ვინც სული გაყიდა, წაიწყმინდა იმასთან რა თანამშრომლობა, ვინც ივანიშვილის დენდროლოგიური პოლიტიკური პარტიის პოლიტიკური იმისი, რა ქვია, დენდროლოგიური პოლიტიკური პარტიის ბინადარი გახდა, იმათა რა უნდა ვითანამშრომლოთ? ნუ გამაგებია და ამ ლაპარაკებები გამართლება, რომ ვიღაცი შეიძლება რა აღარ იყოს. ვიღაც გადაიქცა პოლიტიკურ კურტიზანად, შენც ისე არ უნდა მოიქცე, მაპატიეთ. ეს რა გამართლებაა შენი საქციელის? შენ სიტყვის პატრონად უნდა დარჩე. რას ეუბნები იმ ადამიანებს, ვინც იბრძოლა, იომა, მიტინგებზე იარა, თავი გასწირა, დააჭერინა თავი? იმათ ერთგული უნდა დარჩე და თუ შენ აჩვენებ თავგანწირვას, ასეთ შემთხვევაში გამოყვება ხალხი. ის რომ დღეს მე იძულებული ვარ ისევე მოიქცე, როგორც ალეკო ელისაშვილი მოიქცა, ან ვიქცე პოლიტიკურ კურტიზანად, ამას არნერი გამართლება არ გააჩნია. ჩვენ რჩებით და 30 წლის მანძილზე სწორედ
ჩვენი პარტია, მისი ლიდერი შალვა ნათელაშვილი იყო მაგალითი უღალატობის, არასდროს პრინციპებისთვის არ გვიღალატია, არასდროს ქართული ხალხისთვის არ გვიღალატია. შეცდომები ბუნებრივია იქნებოდა ამ საქმიანობაში, მაგრამ დავჩით ერთგული, ესე გავაგრძელებთ ბრძოლას და დარწმუნებული ვარ ჩვენ ამ ომს საქართველოსთვის, სამშობლოსთვის, ჩვენი მომავლისათვის, ჩვენი ხალხისათვის აუცილებლად მოვიგებთ. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო, ჩვენ დასტუმრობისთვის, დროის ლიმიტაციის გამო გვიწევს რომ დავასრულოთ.